Georgian American Airways. Წარმოგიდგენთ გადაცემას ქუჩის აკადემია. Გამარჯობა, მე ვარ დათო ცხადაძე. მეორეჯერ მიწევს მოსვლა არტარია სტუდიაში და მოთხრობა ახალი ამბის. მე მგონი ამას მნიშვნელობა არ აქვს წინაზე რა ვილაპარაკე, მაგრამ წინაზე ვსაუბრობდით აი რაღაცა ზოგადად ფოტოგრაფიაზე ვილაპარაკე. დღეს შემოთავაზების მიღების შემდეგ ვიფიქრე ბევრი რა მომეყოლა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამის მოყოლა გინდა ხოლმე, რომ მოყვე სხვადასხვა თემები. მაგრამ რატომღაც ჩავთვალე ის, რასაც დღეს მოყვები, რომ ის მეტნაკლებად აქტუალურია იმის გათვალისწინებით, რომ აი ვთქვათ რა აუდიტორია შეიკრიბა, იმის გათვალისწინებითაც ვინ ნახავს ამას მერე შემდგომში ტელევიზორით. ცოტა გავითვალისწინე ეს აუდიტორია და შესაბამისად თემაც ჩემი აზრით უფრო ადეკვატური შევარჩიე, ვიდრე სხვა თემები, რომელიც აი უამრავია კიდე ვიმეორებ ფოტოგრაფიასთან დაკავშირებული. ლექციას პირობითად შეიძლება გაგიგვიდეთ კიდეც რა ქვია, რატო ქვია D76 და რა არის საერთოდ ეს D76, აბა შეიძლება D76 სათაურად და დავიწყოთ. ჩვენ საუბრობ დღეს ისეთ თემაზე, რომელი თემას ერთდროულად არის თან ძალიან აქტუალური, ძალიან შლაგერული, თუ შეიძლება ესე ითქვას, ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს, ძალიან ბევრი არის ჩართული აი ამ ბავში, რაზეც დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ. და ამავე დროს ეს თემა ირითი არის ჩემთვის, და ვთქვათ იგივე ჩემი თაობისთვის საინტერესო და ჩემი თაობის ვთქვათ აი ამ ხელოვნებაში მეტნაკლებად გათვითცნობიერებული ხალხისთვის საინტერესო. გახლავთ ის, რომ ეს თემა არ გახლავთ ციდან ჩამოვარდნილი, ეს არის როგორი უცნაურიც არ იყოს, არ უნდა იყოს. პირადად ჩემთვისაც კი, როდესაც ვთქვათ თავის დროზე დავინტერესდი ამით და დავიწყე ძიება რა არის ეს, საიდან წამოვიდა, რატომ, რისთვის, როგორანაირად, აღმოაჩინე, რომ ამას საკმაოდ ღრმა და საკმაოდ საინტერესო ისტორია და ფესვები აქვს. ამ თავით მინდა აღვნიშნო ის ამბავი, რომ ისტორია, ვთქვათ, ფოტოგრაფიის ისტორია, ხელოვნების ამ დარგის, როგორც ესეთიც, უწყვეტად და საკმაოდ დინამიურად მიმდინარეობს. ძალიან საინტერესო არის მისი განვითარების ყოველი ეტაპი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე ის, რომ ყოველი ეტაპი, როგორც უწყვეტი ისტორიის ნებისმიერ სხვა შემთხვევაში, გულისხმობს წინა ეტაპს და გულისხმობს ასევე შემდგომ ეტაპსაც. დღეს ჩვენ გვექნება საუბარი იმაზე, თუ ვთქვათ, რა არის ის გამოსახულება, რომელი გამოსახულებასაც ჩვენ ეს ძალიან შევაჩვიეთ თვალი, რა არის გამოსახულება, რომ გამოსახულებასაც ძალიან მარტივად მოვიპოვებთ ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით, საიდან ხდება ამის მიღება, როგორ არის ეს ყველაფერი და საერთოდ რასთან გვაქვს საქმე. დღევანდელი ფოტო როგორ შეიძლება იქნეს გაგებული, რა პროდუქტი არის ეს ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით, არის თუ არა ეს კიდევ, ჯერ კიდევ ხელოვნება, ან თუ ხელოვნება არის, ვთქვათ, აი რანაირად გამოისახება ეს ყველაფერი და მე მგონი, რომ ძალიან საინტერესო იქნება. D76 ეს გახლავთ კოდაკის მიერ გამოგონილი ფირის გამომჟღავნებელი სახელი. Ну, მოიხსენებათ ეხა ახალთაობა შეიძლება ნაკლებად, მაგრამ ну, შედარებით უფრო ასაკოვანს მოიხსენება ეს ამბავი, რომ მანამ სანამ ციფრული ტექნოლოგია იქნებოდა და დღესაც შეიძლება ამ სიტყვის მნიშვნელობით ვიხმაროთ, რომ ძალიან მოდაში არის ანალოგური, ანუ ფირის ფოტოგრაფია, ანალოგური ფირის ფოტოგრაფია და შავ-თეთრი ფირის ფოტოგრაფია პირდაპირ დაკავშირებული არის ფოტოქიმიასთან, რომელშიც მუშავდებოდა ეს გამოსახულება. ეს ფოტოქიმიის ერთ-ერთი უამრავიდან ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, თუ შეიძლება ითქვას, და აი სტანდარტთან, სტანდარტის მატარებელი, სტანდარტის ნიშნების მატარებელი, გახლავთ კოდაკის მიერ გამომოფიქრებული და მოგონილი ფირის გამომჟღავნებელი ქიმია სახელწოდებით D76. რა არის ხა ეს D76? D76 არის ეს.
Ai, ihiret, ai zgahot, codec, scamam zvanebeli, de samoza texmet. Es de samoza texmeti, ari egrețo de bulit, suril marțuliani, și ei vă mogă ce nu trebuie să arată cu sosit cu slapă de copac, am și nu trebuie să ai am stia slama și mai de mențaci, oare și nu trebuie suril marțuliani, gamatana brebeli, gamam zvanebeli, romelic, fotogamosahulebas, chat eriz, da mirebul spirze, მისემ და იმ სტანდარტულ სახელს, რომელიც გასაგები იქნებოდა ყველასთვის, ხელმისაწვდომი იქნებოდა ყველასთვის და მისგან მიღებული გამოსახულება იქნებოდა იმ სტანდარტის მატარებელი, რომელიც სტანდარტიც წლების განმავლობაში ყალიბდებოდა მსოფლიო ფოტოგრაფიაში. ანუ რაზე არის აქ საუბარი? რა როგორც არ უნდა თქვათ, როგორც ჩვენთან არის მიღებული, რომ მე ასე ვხედავ და შენ რა გინდა, ეს ჩვენთან არის მარტო საქართველოში სამწუხაროდ მიღებული. Დასავლეთში და მსოფლიო ფოტოგრაფიაში მსგავსი მიდგომები რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ როდესაც საუბარი არის მასობრივ ფოტოგრაფიაზე, იქნება ეს პროფესიულ დონეზე თუ სამოყვარულო დონეზე, ეს სამოყვარულო თუ პროფესიულ დონეზე მასობრივი ფოტოგრაფია გულისხმობს რაღაცა სტანდარტებს. გამოსახულება გასაგები უნდა იყოს ჩემთვის, რა გამოსახულებაზე მე საუბრობ. აი რა გინდათ ჩემგან 25-ზე რომ ანახებ რაღაცას, უნდა მიხვდე რაზე არის საუბარი. Ai am gama sa hulebis, ერთ-ერთი უნიშნოვანესი ეტაპი, ანუ ფირის დამუშავების ერთ-ერთი უნიშნოვანესი სტადია, მიღწეული იყო ai am გამამჟღავნებლის საშუალებით. Შეიძლება ითქვას, რომ რაც კი თქვენ უკვე ამას თანამედროვე აღარ ქვია, მაგრამ ანალოგურ ფოტოგრაფიაში ვთქვათ, უკანასკნელი 20 საუკუნის მეორე ნახევრის გამოსახულებები, რაც კი გინახავთ თქვენ ძალიან ცნობილები და რაც კი გაგიგია და ზეს თვალი მოგიკრავთ, უმეტესო ძალიან დიდი ნაწილი მათი გამოყენებული არის და გამჟღავნებული არის მსგავსი ტიპის სტანდარტულ გამჟღავნებულში. დ 76 პირობითად ავიღე იმდენთან, მე როდესაც ვიღავ ამ დაკავებული, ძალიან მიყვარდა და ძალიან კარგად ვიყენებდი ამას და მისგან მიღებულ გამოსახულებას თქვენ არც უფიქრდებით. აი თქვათ, რო უყურებ რაღაცა ფოტოს და იტყვის, რომ ვა რა მაგარია, ან არ მომწონს, ან ძალიან მომწონს, ან გაადიდებთ სახლში, დაიკიდებთ. რო იცოდეთ ერთ-ერთი როლი იმაში, რომ თქვენ ძალიან მოგეწონათ ეს ყველაფერი, არის სწორედ აი ამ ქიმიური ფორმულის, ქიმიური რეცეპტის, თუ შეიძლება ესე ითქვას, ბრალი, რომ თქვენ ესე ძალიან მოგეწონათ, ან არ მოგეწონათ, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ამან, აი ამ ქიმიამ, მისა აი ამ გამოსახულებას ის სახელი, რაზეც მე შემდგომში მიდის მსჯელობა, მოგწონს, არ მომწონს, მიყვარს და ასე შემდეგ. Რა არის ხო ეს? ეს გახლავთ ცალკეული ქიმიური კომპონენტებისგან შემდგარი რაღაცა, ჩათვალეთ, სუპი, რომელშიც დებ რაღაცა პროდუქტს, რაიდანაც ღებულობ შუალედურ გამოსახულებას. იმდენად რამდენადაც აი ამაში, აი ამ ქიმიაში გაიარა ძალიან ბევრმა, აი ამ ქიმიამ ძალიან დიდი როლი ითამაშა, ვთქვათ, საერთო სტანდარტის ჩამოყალიბებაში. დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ ეს ჩვეულებრივი ქიმიური რეცეპტი კი არ არის რაღაცა პროდუქტის, არამედ ეს უკვე დღეს შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულ წილად არის კულტურული მემკვიდრეობა. როგორ ხმამაღლათაც არ უნდა ჟღერდეს ეს ქიმიური ფორმულა, ქიმიური რეცეპტი გახლავთ კულტურული მემკვიდრეობა. ეს გადის სწორედ ამ ჩვენი დროის, ჩვენი ეპოქის, ჩვენი აი ამ ცხოვრების ძალიან ლოგიკური და ძალიან კანონზომიერი და ძალიან პარადოქსალური, თუ შეიძლება ესე ითქვას, მოვლენა, როდესაც ისეთი ცნებები, ისეთი თქვათ მოვლენები ხდებიან ხოლმე ისეთ სახეს იღებენ, რომელიც თითქოს იმთავითვე თქვათ კოდაქს ნამდვილად არ ქონდა ეს ჩაფიქრებული, რომ მე ახლა გავაკეთებ კულტურულ მემკვიდრეობას, ამაზე არ ვფიქრია ნამდვილად, მაგრამ დღეს ისე აეწყო ცხოვრება, ისე წავიდა ეს ყველაფერი, ისე მიდის თქვათ იგივე ფოტოგრაფიის ისტორია, რომ ჩვენ შეიძლება დღეს ვთქვათ, რომ ეს გახლავთ კულტურული მემკვიდრეობა იმ თვალსაზრისით, რომ არის სტანდარტის ფუძემდებელი, სტანდარტის შექმნელი, სტანდარტის გამსაზღვრელი. Რა სტანდარტი არის ახლა ეს? როგორც გითხარით, ეს არის შავ-თეთრი ფირის გამამჟღავნებელი, სადაც აი ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ყოველგვარი პრანჭვის გარეშე მარტივად რომ ვთქვათ, ჩვეულებრივი შავ-თეთრი ფოტოს, სტანდარტული შავ-თეთრი ფოტოს ქიმიის და ფიზიკის კანონების გათვალისწინებით მიღებული სწორი გამოსახულების გამსაზღვრელი არის ის, ესეთი ცნობილი ფრაზა არის, რომ ფოტოში უნდა იყოს ერთი წერტილი მაინც ძალიან შავი და ერთი წერტილი მაინც ძალიან თეთრი. დანარჩენი მთელი გამოსახულება არის გრადაცია შავიდან თეთრისკენ. აი ამ გრადაციის სწორედ მიღების საშუალება გახლავთ აი ეს ფორმულა. იმდენად რამდენადაც ეს ფრაზაც, ეს გამოსახულებაც აი ამ ქიმიდან მიღებული გადაიცა შემდგომში
გარკვეულ სტანდარტად, კარგი ფოტოს შეფასების ერთ-ერთ კრიტერიუმად, თუ კი ეს თქვა ეს ყველაფერი პარამეტრები იქნა დაფიქსირებული, ამდენად ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ იმაზე, იმ დროზე, იმ გამოსახულებებზე, რომელიც იმ დროს მსოფლიოს აწყობდა და მსოფლიოსთვის გასაგები იყო, მსოფლიოსთვის მისაღები იყო. იმდენად რამდენადაც ფოტოგრაფია დღეს უკვე ამაზე აღარემ დაღარდაობს, არის ხელოვნების, ვიზუალური ხელოვნების ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სერიოზული ნაწილი, ეს გახლავთ გარკვეული კულტურული მემკვიდრეობის აღმნიშვნელი მოვლენა, რაზეც ახლა ჩვენ ახლა აგვაქვს საუბარი. რატო შევეხლე ახლა ამას და რას ვერჩი ახლა ამ ფორმულას და ამ სოუს, თუ შეიძლება ესე ითქვას, რატომ ვთქვათ, გადავწყვით ამის მოცხრობა თქვენთვის, იმიტომ რომ ის, რასაც დღეს ჩვენ ფოტოგრაფიას ვუწოდებთ, ის რითაც ჩვენ ვთქვათ ვართ დაკავებული, ამასაც აი ამ ქიმიას, აი ამ მიხედვით, რომ თქვენ ამასთან შეხება აღარ აქვთ, გარკვეული როლი დღესაც მიუძღვის. როდესაც უმეტეს თქვენთაგანი, თუ კიდე დღეს ფოტოგრაფიით არის დაკავებული, უმეტესობა თქვენთაგანი არის დაკავებული ციფრული ფოტოგრაფიით. ნუ რა საერთო უნდა ქონდეს ციფრულ ფოტოგრაფიას ანალოგურთან, მით უმეტეს რაღაცა ლაბორატორია გამოირიცხა მთლიანად. ერთი შეხედვით შეიძლება ითქვას, რომ არაფერი, მაგრამ იმისას, რომ არ დაგღალოთ ახლა მე თქვენ და ვთქვათ, აი გარკვეული ვთქვათ ქიმიური და ფიზიკური წიაღისეულები ვთქვათ არ დავიკავოთ თქვენი ტვინი, უფრო შევეხები აი ამ შედეგობრივ შედარებას აი ამ ძველსა და ახალს შორის. როგორც მე გითხარით დასაწყისში, ყოველი ისტორიის ახალი ეტაპი, ახალი მიმდინარე ეტაპი გულისხმობს გარკვეულ წინაპირობებს, რაც მანამდე არსებობდა. წინაპირობა, როგორც ახლა ამ შემთხვევაში, რაც მე თქვენ მოგიყევით, გახლავთ ის, რომ ეს არის ერთ-ერთი გამომჟღავნებელი, რომლის საშუალებითაც ჩვენ ვღებულობთ იმ სტანდარტულ გამოსახულებას, რომელიც მთელი მსოფლიოსთვის, მთელი ვიზუალური ხელოვნებით დაკავებული მსოფლიოსთვის და არა მარტო იყო გასაღები და მისაღები. ანუ შესაბამისად, ეს გახლავთ რაღაცა წერტილი, საიდანაც ჩვენ ვიწყებთ ან ათვლას, ან ახალი გზის გაგრძელებას, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ყველაზე მარტივს რომ შევეხოთ ის, რასაც თქვენ გავთ, თქვენ რითაც ხართ თქვენ დაკავებული, თქვათ დღეს ფოტოგრაფიით, ყველაზე ხელმისაწვდომს და ყველაზე იოლ პროდუქტს აი ამასთან დაკავშირებით რომ შევეხოთ, ეს გახლავთ თქვენთვის და უკვე ჩემი თაობისთვისაც კარგად ცნობილი და კარგად მეტნაკლებად გათვითცნობიერებული ამ ამბავში, ეს გახლავთ ინსტაგრამა, თუ გაიგიათ ეგეთი რამაც, მე დაწუნებულიო რომ გაგიგიათ, დაწუნებულიო რომ ხართ მაგის გამომყენებლები, მომხმარებლები და ეს გახლავთ ციფრული ფოტოგრაფიის უკვე ეს გახლავთ ციფრული ფოტოგრაფიის ერთ-ერთი სახე. Ну, შეიძლება ეფიქროს, რომ აი რამდენად შეიძლება ამაზე სერიოზულად ლაპარაკი, აი რამდენად შეიძლება ეს იყოს თქვა სერიოზული განხევის თემა. ჩემი აზრით შეიძლება იყოს იმდენად რამდენადაც უკვე ის, რომ მომხმარებელი ამ პროგრამას, აი ამ ციფრულ პროგრამას, რომელსაც თქვენ როგორც ჩვეულებრივ ღილაკებს იყენებთ, თქვათ იგივე თუნდაც iPhone-ში იყენებთ, ეს ჩვეულებრივად ახალ მოყვება, შესაბამისად მომხმარებელი ამას ხავს ძალიან დიდი, ეს უკვე სერიოზული განხევის თემა არის. ამ პროგრამას გააქვს სულ რაღაცა 5 წლის ისტორია. 5 წლის განმავლობაში იმდენად პოპულარული გახდა პროგრამა, რომ ხდება მისი შეფასება, თქვათ იგივე ათვლა წამში რამდენი შეიძლება, ასე ვთქვათ, ლაიქი ქონდეს რაღაცას, წამში რამდენი კომენტარი შეიძლება დაიწეროს. შედეგები არის, რომ არ შემეშალოს ციფრები, ციფრების დასახელებისგან თავ შეიკავთ, ამის მოძიება თქვენ ინტერნეტში თავისუფლად შეგიძლიათ. შედეგები არის ჩემთვის იყო სრულიად გამაოგნებელი, რომ წარმოიდგენთ, რომ წამში მთელი მსოფლიოს მასშტაბით რამდენი ადამიანი ინსტაგრამში რაღაცას ფხაჭურნობს, რაღაცას აკეთებს, ძალიან შთამბეჭდავი რაღაცა არის. შესაბამისად, რა არის ინსტაგრამის გამოსახულება, რაზე შეიძლება იყოს აი აქ საუბარი. როდესაც იქნებოდა და შეიქმნა, როგორც გითხარით, 5 წლის წინ, ეს პროგრამა იყო რაღაცა სატესტო პროგრამა, რომელიც როგორც მოგიხსენებათ, აიტაცა და ძალიან სწრაფად განათავსა თავის პროდუქტში Apple-ის კომპანიამ და ეს დაიკავა თავისი უკვე ძალიან ესეთი სერიოზული ადგილი ამ კომპანიის პროდუქტებში. იყო სატესტო, მაშინ ჯეგი და სატესტო იყო და ამ პროგრამას ჰქონდა ის, რომ შეეძლო პროგრამას ფოტოს გადაღება, ან შეეძლო პროგრამაში ჩაგერთო უკვე გადაღებული ფოტოგრაფია, რომელიც დამუშავდებოდა. იდეა, კონცეფცია ამ ფოტოსი იყო ესეთი. Ну, რამდენად შეიძლება ეს ყოფილიყო საინტერესო მომხმარებლისთვის, ეს არავინ არ იცოდა, თუმცა გამოგონებლები ისინი ამტკიცებდნენ, რომ ეს ყოველას მოეწონება.
და შედეგმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა თავისუფლად შეიძლება ესე ითქვას. Programas axta ra iqo qvelaze mimzidveli am programashi gaxtavt is ro programas axta filtrebi. Filtrebi romelis gamosakhvlebas amushaebda svada svanairat. Filtrebi romlebits khmnida erti ukves თქვენს მიერ მიღებული, თქვენს მიერ მიწოდებული გამოსახულებიდან თითქოს გიქმნიდა შესაძლებლობა, რომ სულ სხვა გამოსახულება შეიქმნა. რაზე არის აქ საუბარი? აქ არის საუბარი იმაზე, რომ სხვადასხვა ფილტრების საშუალებით, რომელიც ედებოდა უკვე თქვენს მიერ მიცემულ გამოსახულებას, იცვლებოდა როგორც ხასიათი, ასევე განწყობა, იცვლება როგორც ვთქვათ, შესაბამისად დამოკიდებულება თქვენს მიერ შექმნილ პროდუქტთან და შენ ღთის თანამონაწილედ, აი რაღაცა ჭყალებში შეიძლება ვიხმაროთ ამ შემთხვევაში, მაგრამ ხშირ შემთხვევაში უკვე ჭყალებს აღარ არის საჭირო, იმდენად სერიოზული ხალხი არის, თუნდაც ვთქვათ, მაგნუმის ფოტოგრაფები დაკავებული ამ ინსტაგრამით, თუნდაც ვთქვათ, სევენის სააგენტო სევენის ფოტოგრაფები უკვე ჭყალებს გარშე შეიძლება ვილაპარაკოთ, შენ ხთის თანამონაწილედ ახალი პროდუქტის შექმნისთვის, რომელსაც შენ უზიარებ მთელ მსოფლიოს. ეს იმდენად მიმზიდველი აღმოჩნდა ეს პროცესი, რომ როგორც გითხარით, მოხარებელი ამას ყავს განუზომლა ძალიან დიდი რაოდენობის. ჩემთვის პირადად ინსტაგრამი, ნუ შეიძლება ჩემი თაობისთვის ინსტაგრამა იყო აი თავიდან, რა თქმა უნდა, არასერიოზულად უყურებდი. მე ერთ დღესაც, ერთ ჩვენიერ დღესაც შეიძლება ითქვას, რომ ჩაუჯექი ამას და აღმოაჩინა ჩემთვის ძალიან საინტერესო რაღაცები. რომ ისაც ვთქვათ, მე თეორიულად ვიცოდი და ასევე პრაქტიკულადაც, რამდენადაც მე კინოს ოპერატორო ფაკულტეტი მაქვს დამთავრებული, ჩემი პედაგოგი გახდათ ლევან პაატაშვილი და აი ამ სწავლის პერიოდში გამახსენდა მის მიერ მოთხრობილი ერთი ამბავი. 80-იან წლებში იგი მიწვეული იყო საფრანგეთში ფილმის გადასაღებად. ფილმის გადაღების წინ, აქ საუბარი არის ფირზე ფილმის გადაღებას, ფილმის გადაღების წინ იქ სხვადასხვა წარმომადგენლები, კოდაკის, ფუჯის, აქვას, ეგეთი ფირები არსებობდნენ მაშინ, თავაზობენ თავიანთ პროდუქციას და კინო ოპერატორმა უნდა გასინჯოს, ჩაუტაროს ტესტი ამ ფირებს და გადაწყვიტოს რა ფირზე გადაღება ურჩევნია მას. ბატონმა ლევანმა ჩაატარა ტესტი აქვაზე, ფუჯიზე და კოდაკზე და აირჩია აქვა. ეხლა რა ისტორია არის ეხლა ეს? რო ჩამოვიდა და რომ მოგვიყვა ეს ისტორია ჩვენ სტუდენტებს, ნუ ჩემს პირად ეს იყო ძალიან საინტერესო. აღმოჩნდა რომ რა, რომ კოდაკის ფირი, ფერად ფირზე არის აქ საუბარ, კოდაკის ფირი არის ორიენტირებული თბილ ფერადოვან გამაზე. ანუ წითელი, ყავისფერი, ყვითელი, ეს გამა არის პრიორიტეტული ამ კოდაკის ფირში, იყო პრიორიტეტული კოდაკის ფირში და გაძლიერებული იყო ეგრეთ წოდებული, ეგეთი პარამეტრი არსებობს ფერად ფოტოგრაფიაში და ნუ შესაბამისად კინემატოგრაფიაში არსებობდა. ფერის ინტენსივობა, ფერის გამოსვლა, თუ შეიძლება ესე ითქვას, ქართულად ცოტა უხერხულად ითარგმნება, მაგრამ ეს ფერის ინტენსივობა ერთ ფერზე ჰქონდათ ორიენტირებული, ეს იყო თეთრი. თეთრი იყო ძალიან კაშკაშა თეთრი კოდაკზე. რა იყო ფუჯი? ფუჯი ეს იყო ძალიან საინტერესო ფირი, იყო და არის. ფუჯი გახლავთ ნამდვილი ჭეშმარიტად იაპონური პროდუქტი, ეს არის მოგეხსენებათ სახელის, თქვათ იგივე ფუძიამდან მოდის, მაგათი თიდან, რომელიც იაპონიაში გახლავთ და დახლავთ ისეთ რაღაცა, ჩვენ ქართველები ფილოსოფიები და ყაზბეგი რო ერქვას დახლავთ ეგეთ რამე. ფუჯი იყო ორიენტირებული იაპონურ მინიატურაზე, ანუ წიგნის მხატვრობაზე, იაპონურ სახვით ხელოვნების ერთ-ერთ დარგზე. როცა ძირითადი ფერადოვანი გამა ამ იაპონურ მინიატურებში გახლავთ ცივი ფერი, ეს არის მოლურჯო, მოისფრო, ძალიან თხელი მწვანე და მოცისფრო. ფერი, ერთი ფერი კოდაკის მსგავსად ამორჩეული ჰქონდათ იაპონელებს. ფერის ერთი ფერი იყო განსაკუთრებით გაძლიერებული, ეს გახლავთ წითელი ფერი. თქვენ თუ დაათვალიერებთ იაპონურ მინიატურებს, იქ აღმოაჩენთ უნაზეს, უნატიფეს, უდახვეწილეს აი ესეთ გამას, სადაც აუცილებლად ჩართული იქნება რაღაცა ძალიან წითელი დეტალი. რამის, არ ვიცი, შეიძლება ქალის ბაბთა იყოს თუ ქალის პორტრეტია, შეიძლება პეიზაჟი იყოს რამე, ჩართული ყვავილის სახით ან რაღაცა. რა არის კოდაკი? კოდაკი როგორც გითხარით, რომ თბილზე იყო ორიენტირებული და თეთრზე, რამდენადაც ვთქვათ,
კომიკურად ასამდე ჟღერდეს ეს იყო ეგეთი სტანდარტი რომ ადამიანს როცა უღებ კოდაკის ფილით ოდნავ უნდა გადაკრავდეს რუჯი თუ შეიძლება ესე ითქვას ზაგარს რო უძახით და კბილები უნდა ქონდეს ძალიან თეთრი ნუ აი ეს გახლავთ აი სტანდარტი რომელიც აი ჯამთელ ჯანსაღ ადამიანს განასახიერებს და თუ შეიძლება ესე ითქვას და ფილი იყო აქვა იყო ფილი რომელიც ყოველგვარი აი ამ ჭრალებშიც და უბჭრალებოდ გადატანითა პირდაპირ ნიშნულობითაც არ ღებავდა გამოსახულებას აქვა იღებდა ზუსტად იმას რაცაც ჩვენ ხედავთ და ჩანდა როგორც ჩანდა აქვა იყო ნაკლებად პოპულარული შესაბამისად რომ აღმოჩნდა ეგეთი რაღაცა რომ ადამიანს სულაც არ მოწონს იმის ნახვა ეკრანზე რასაც ხედავს უნდა რომ ცოტა რაღაცა ხდებოდეს ეს ცოტა რაღაცის მოხდენა გახლავთ ის რომ კოდაქს როგორც გითხარით აი ეს გამომოყვება ფუჯის როგორც გითხარით ეს გამომოყვება აქვას არ მოყვება არაფერი ბატონ ლევანის არჩევანი იმდენად მოულოდნელი იყო ფილმის პროდიუსერებისთვის რომ მათ გადაამოწმეს მისი დასკვნები გადაამოწმეს ერთ-ერთ ძალიან ცნობილ კინოოპერატორთან ფრანკ წარმოშობით ოდესელი ებრაელი გახლავთ ის კაცი იმ გასვა უთხრა აი ამის დამწერიო ამ დასკვნის დამწერიო ან საერთო წარმოდგენა არ აქვს რაზე ლაპარაკობსო ან არის ძალიან დიდი ოსტატიო და ვინ არისო კითხეს ამათ უთხრეს ლევან პარატაშვილი ნუ ამ გასვა უთხრა რასაც ეს კაცი გეტყვია ფერ დაუჯერეთ რაზე იყოს საუბარი რატომ არ შეა ბატონ ლევანმა აქვა და აი ისეთი პროფესიონალებისთვის როგორც არის ბატონ ლევან პარატაშვილი და კიდე მრავალი იყვნენ არც ისე მრავალი მაგრამ ათეულში შედიოდა ბატონ ლევანი მაშინდელი ევროპის ირჩევდნენ აქვას იმიტომ რომ ისინი გადაღების მომენტში გადასაღებ მოედანზე ქმნიდნენ იმ განათებას იმ განწყობას იქნებოდა ეს თბილი არაკოდაკურად არა მაგრამ ზოგადად თბილი ან იქნებოდა ეს ცივი რაც სჭირდებოდათ მათ გამოსახულების მისაღებად რაც მათ სჭირდებოდათ კოდაკის არჩევის შემთხვევაში კინოოპერატორი ან ფოტოგრაფი იძულებულია თუ თქვა თუნდა ცივი გამოსახულების მიღება იძულებულია ჩააქროს ის თვითონ რაც ფირს მოყვება ეგრევე და მე იმუშაოს იმ გამოსახულებას რაც მას უნდა ეს შესაბამისად აი ოპერატორები არიან ჩემს გარშემო და დამეწმუნებიან რომ ეს შესაბამისად ზრდის გასანათებელი აპარატურის რაოდენობას და ქმნის ბევრ სირთულეს და აძვირებს ყოველ შემთხვევაში გადაღების პროცესს რაც შეეხება ფუჯის, თუ ფუჯიზე იღებ და შენ გაქვს ცივი, იმ თავითვე ცივი გამოსახულება და შენ თუ მოგინდა თბილი გამოსახულების მიღება, ჯერ იწყებ ამ ცივის ჩაქრობას და შემდეგ იწყებ იმ გამოსახულების მიღებას, რაც შენ გინდა. ეს იგი ისეთივე მსგავსი პროცესია, ისევე ართულებს გარკვეულად გადაღების პროცესს. აქვაზე კიდე ზუსტად აკეთებდი იმას, რაც შენ გინდა. ოღონდ შეცნობის გარეშე, ამიტომ უნდა ყოფილიყავი ძალიან მაგარი. ну саболо ჯამში ცოტა გაგძლდა გამიგძლდა ეს ამბავი ამ მოსათხრობად саболо ჯამში მაინც გადაწყდა ფუჯი იმის გამო რომ აღმოჩნდა რომ წარმოებაში ფუჯი უფრო მდგრადი იყო თქვენ ჩემ და გასაოცრად ვიდრე გერმანული პროდუქტი აქვა ანუ პროდუქტი მოიხსენებთ კინოფილი ბევრ ათას კილომეტრს მოიცავს და შესაბამისად ფუჯი უფრო ამდენად უფრო მისაღები იყო აქვასთან შედარებით და ფუჯი არჩია ბატონმა ლევანმა იმდენად ამდენადაც უფრო როგორც თვითონ ხუმრობდა უფრო ინტელიგენტური მომეჩვენაო ფუჯის ფილი ვიდრე კოდაკიო და ამიტომ ფუჯი გადავწყვიტეო თუმცა კოდაკსაც ნამდვილად ეხა წუნს ვერ დადებდი ვერენაირად მაგრამ ფუჯი არჩია მან რატომ მოუყევი ეხა ეს ისტორია ეს გახლავთ ის ამბავი რომელი ამბავი ვერ ვიტყვი რომ ჩაანაცვლა თანამედროვე ციფრულმა გამოსახულებამ მაგრამ ამ მიმართულებით წავედით ეხა რაზე წავედით ჩვენ გითხარით რომ არსებობდა ორი ფირი, ნუ ბევრი ფირი არსებობდა, მაგრამ ორი ყველაზე პოპულარული ფირი ფუჯი და კოდაკი ავიღე, რომელსაც იმ თავითვე მოყვება თავისი რაღაც X გამოსახულება, რომელშიც შენ აქცევ იმას იმ გამოსახულებას, რომელსაც შენ იღებ. შესაბამისად, ეს ფერადოვანი ფორმულა, რაც ამ ფირს მოყვება, გამოსახულებას თავის ხასიათს აძლევს. რა არის ინსტაგრამა? ინსტაგრამი არის ის, რომ უმარტივესად თითის ერთი დაჭერით შენ შეგიძლია არა მსგავსი, მაგრამ მსგავსი ტიპის, ну, ასე ზუსტად ესეთი, მაგრამ მსგავსი ტიპის ოპერაციის ჩატარება შენ შეგიძლია შეცვალო გამოსახულება შენთვის სასარგებლო, როგორც შენთვის მისაღები, შენთვის უფრო როგორც შენ ჩათვლის საჭიროდ, რომ უფრო იოლად გააგებინებ მაყურებელს რა გინდო და აი ისე შეცვალო გამოსახულება. ძალიან სწრაფად
შედარება რელევანტურია იმდენად, რამდენადაც ის ფილტრების რაოდენობა, რომელიც თქვა ამ პროგრამას აახლეს მისმა შემქმნელებმა პროგრამის გაშვებისთანავე, ქმნის იმ შტაბეშტილებას, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის, როცა შევხედე თქვა ამ ფილტრებს რა ერქვა სახელები. Da, o să șefhede, rom, ragamul s-a hulebat, zgazul de scola, pe ce mi-a dat să o să dau mașină, is rom, programul șefhede, lebi, sakmot, cargat, erge, odnen, vizualul, ha, ne-mi se istorie. Imitorom, isini, mat, am programa și am filtrebis, s-a hulebat, am filtrebis, efecte, bat, acție, is, nu, rătcoam dăm tele fotografii, dăm televizorul, îi xalun nebici istoria, dar magram matvis nișnulovani, da zogadă te zagmoștarom, martlasom, zogadi nișnulobi scone, datuștii, zâlim nișnulovani, momente bi fotografii istorii dar, da muachtines mati subiectorim xalit zarmocena, razgulis va pechla amashit, cu înșeleba აღმოაჩინოთ ესეთი რამ, რომ ერთ-ერთ ფილტს ჰქვია 1977. რას გულისხმობს ახლა 77? 77 გულისხმობს იმას, რომ გამოსახულება ხდება მოლურჯო. ეს მოლურჯო გამოსახულება დაკავშირებული არის 70-იან წლებში გადაღებული გამოსახულებებს, რაც დღეს ემართება ფერად თუ გაქვთ სახლში, ძველი ფერადი ფოტო. Ფოტოების დიდი ნაწილი ქაღალდის შემადგენლობის გამო, ქაღალდის ქიმიის შემადგენლობის გამო, ცოტა სილურჯისკენ მიდიან სუყალანი. Ამ გამოსახულებებს ახლოს გარკვეული ნოსტალგიური დატვირთვა, გარკვეული აი რაღაცა სიძველის შეზნება, გარკვეული რაღაცა სითბო ამასთან დაკავშირებული. Უცნაური არის ის, რომ ეს ფილტრი გახდა ძალიან პოპულარული ახალთაობაში, რომელსაც მოუნდათ ისეთი ფოტოების გადაღება, როგორ ფოტოებზეც მათი მშობლები არიან დღეს, რასაც უყურებენ ისინი ფოტოალბომში. მსგავსი ფილტრები არის, თქვათ, იგივე Willow, იქნება Fade, თქვათ, აი ანუ ლაპარაკი აქ არის ისეთ რაღაცებს, აი რაც შეეხნება ისეთ სენტიმენტებს ადამიანის ცხოვრებისა, რომელიც აი ყველა ადამიანს იქნება თავობიდან განურჩევლად ახასიათებს და მისთვის არის მისაღები და მისთვის არის მეტნაკლებად გასაგები და აი გასაგები ენაზე არის საუბარი ამ შემთხვევაში. Როდესაც ამას აქცევ შენ სამეთყველო ენად, როდესაც შენ ამას აქცევ ხერხად შენი გამოსახულების ბჭყალებში, შენი გამოსახულების მისაღებად, ეს ნიშნავს იმას, რომ იმ წლებმა, რა წლებმა ჩაიარეს, თუნდაც ამის გაგებით არ ჩაულიათ უკვალოდ და რაღაცა კვალი დატოვეს და აი ეს ჩვენი გამვლილი წლები, თქვათ, რაც იყო, თქვათ, მე-20 საუკუნეში, იქცა რაღაც ესთეტურ ფენომენად. Მე მგონი გასაგებად ვამბობ ახლა რას გულისხმობ ამაში. აი რა, აი ის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ეს ამბავი, რომ აი ამ პროგრამას ახლავს ფილტრი უფილტრო გამოსახულება, თუ შეიძლება ესე ითქვას, რაც გადაიღე, იმას დებ. Magram mainz gagirbis kheli ai ragatsa ragatsis gageteba ginda ai ragatsa ginda ro shetsvalo shi ginda ragatsa ginda ro gaaketo ekha zhan zainteresuo ert ragatsas gachvenet ekhla metkve zhan zainteresuo ari ai amis gamo ai sheileba itkvas ramdeni adamiani ari egeti ase vtkvat tamashit dakavebuli statistika gvichvenebs rom ai shekhedet ukatsravat shekhedet razi ari saubari. Ხო, აი ეს გახლავთ. ეს გახლავთ ამავის გამასობაში ჩვენება სპეციალურად ძველი დაძველებული კოლოფის ფოტო წამოგიღეთ. რაში ყრია ეს ფრაი? ეს გამომჟღავნებელი, აი ეს არის კოდაკის D76. დღეს ეს იყიდება, შეიძლება გადააწყდეთ ამას ინტერნეტში როგორც რარიტეტი, როგორც ვთქვათ, ანტიკვარული ნიშნულობა, თუმცა ადრე აი ეს ძალიან ჩვეულებრივი პროდუქტი იყო, რომელსაც მოიხმარდნენ. აი ნახეთ, აი რა ისე თქმა მინდა. აი ეს გახლავთ. Ai is situația, ეცუთი, ამერია. Რომელიც გვიჩვენებს ჩვენ რამდენი ადამიანი არის დაკავებული აი ამ საქმიანობით და რა შეხედეთ რა პროცენტულ რაოდენობაზე არის. წლების მიხედვით არის განსაზღვრული. 18-დან 34-მდე 34%, 33 არის 25-დან 34-მდე
პატარების ყოფილიდან დაკავებული 20%, 18-17-მდე დაახლოებით შემხელები სადღაც 5%. Და ნუ საკმაოდ პოპულარული ქალები 55%, კაცები 45%. Ანუ საკმაოდ პოპულარული არის ეს ყველაფერი. ისაც მე თქვენ გითხარით ახლა ამ წუთას, აი ეს გახავთ, აი ამ ფილტრების სახელები. Როგორც ხედავთ, ჩვეულებრივი გამოსახულება ყველაზე მეტად მისაღები არის, ვერ რისკავენ მაინც თქვათ. Gargoyle ფილტრების გამოყენებას და პროცენტული შემადგენლობა სხვადასხვა ფილტრების სახელებთან მითითებული მიუთითებს რა რაოდენობით არ იქნა ეს გამოყენებული სხვადასხვა შემთხვევებში. ძალიან საინტერესო არის აგრეთვე ისე თვითონ როგორ საზღვრავენ ავტორები, აი როგორ საზღვრავენ და რას არქმევენ აი ამ ფილტრების სახელებად. შეხედეთ როგორი რაღაცა არის. მაგალითად ამის მოძიება ეს ძალიან იოლი არის ინტერნეტში და თქვენ აღმოაჩენთ რომ ყველა ფილტრის სახელი თქვათ X Pro 2 აქ თქვენ აღმოაჩენთ რომ გაძლებს გიწეს ეფექტს ეს არის თბილი დახვეწილი ფერები დახვეწილი ტონები მწვანეს პრიორიტეტით და ქვემოთ არის მითითებული ძალიან სასაცილო მომეჩვენა ეს ერთ შემთხვევაში თუ გამოიყენება რა შემთხვევაში შეიძლება გამოიყენა, როდესაც თქვა მაგალითად თქვენი ბოიფრენდი შეიძლება თქვა ან აეჭვიანო ან რაღაცა ხნა, რაღაცა სისურელია თითქოს ერთი შეხედვით ეს ამბავი, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ ეს რა საინტერესო არის, როდესაც შენ თვლი რამდენ გოგოს მოუნდება თქვა რაღაცნა ესეთი ფოტოს გაკეთება ან რამდენ ბიჭს მოუნდება თქვა ეგეთი რაღაც გაკეთება. შეიძლება მოგეჩვენოთ რომ ეს ძალიან ზერელი და ძალიან ზედაპირული რამაა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს საკმაოდ პოპულარულია და ეს საკმაოდ კარგად მუშაობს. რისი თქვა მინდა, იგივე ვთქვათ ფილტრი Faded Colors რაც არის ვთქვათ, ხო? აი ამის იმიტაცია არის. ეს გახლავთ 1920 წელს გადაღებული ფოტო, რომელიც რაც დაემართა, ხომ ხედავთ, ჯერ ერთი ისტორია ეს დროთა განმავლობაში ამან დაგარგა ვთქვათ ფერის ინტენსივობა. მეორე მომენტიც არის ის, რომ ფერადი ფოტოგრაფია თუ კი იყოს, ფერადი ქვია ეს ვთქვათ ფერადი ფოტოგრაფია არისო მაგ დროს. მაგრამ რაც იყო ვთქვათ, აი მიღებულობდნენ ამ ტონებს. ეს ტონი, ეს გამოსახულება, ეს გამა, რაც ამ ფოტოში არის მოთავსებული, შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად ასოცირდება რაღაცა ძველთან, რაღაცა თბილთან, რაღაცა ძალიან ნოსტალგიურთან, რაღაცა ძალიან კარგთან, რასაც ყოველთვის შენატრის ადამიანი ან წარსულში, ან ოცნებას მომავალში რომ იყოს. ყოველ შემთხვევაში, აი ამ წარსულის რაღაცნაირი რემინისენციების თქვა დაკავშირება აი ამ სასაცილო ერთი შეხედვით პროგრამასთან ძალიან მარტივად მოახერხეს პროგრამის ავტორები. ასევე ძალიან საინტერესო არის ის, რომ ეს პროგრამა მუდმივად განიცდის ცვლილებას, მუდმივად განიცდის თქო ტრანსფორმირებას, მუდმივად განიცდის რაღაც აი ახალის დამატებას და რაღაც ახლის ახალი ახალი ეფექტების შექმნას. უახლოს წარსულში რაღაც 2 წლის წინ მე მგონი თუ არ ვიცი თუ წელიწად ნახევრის წინ ინსტაგრამის ფილტრებს დაემატა 5 ახალი ფილტრი. ამ 5 ახალი ფილტრიდან ეს გახლავთ, აი ეს ფილტრები გახლავთ, ეს არის ძალიან საინტერესო. ერთი არის ადენი, მეორე კრემის ფერი, თუ შეიძლება ესე ითქვას, მესამე ლუდვიგი, პერტეპტუა მე-4 და სლამბერი არის მე-5. რა არის ახლა ეს? ძალიან საინტერესოა, ბევრი არის დაწერილი და ბევრი არის კვლევა ჩატარებული იმასთან დაკავშირებით, რომ ეფექტთან ერთად რა სათაურებს არქმევენ აი ამ ფილტრებს და რატომ არქმევენ ამ სათაურებს ამ ფილტრებს. სათაურების დაკავება მომხმარებელზე იმდენად ბევრს არნიშნავს, რამდენადაც ავტორებზე უფრო მიუთითებს და ავტორების დამოკიდებულებაზე უფრო მიუთითებს ამ პროდუქტის მიმართ, ვიდრე ვთქვათ, აი შეიძლება მომხმარებლისთვის ეს იყოს საინტერესო. შეიძლება ითქვას, რომ ამ პროგრამის ავტორები ბჭყალებში თუ შეიძლება ითქვას, დასერიოზულდნენ და გადაწყვიტეს, რომ უფრო სერიოზული სახე მიეცათ აი ამ თავის ძროზე ნაკლებად სერიოზული სახის მქონე პროგრამისთვის. ერთ მაგალითს ავიღებ, ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო ეს ამბავი. პირადად ჩემთვის პროგრამის ავტორები უფრო ავტორებმა შეიძინეს, თუ შეიძლება ესე ითქვას, უფრო ინტელექტუალური სახე, უფრო ნაფიქრი გახლავთ ეს ჩემი აზრით. ეს გახლავთ ფილტრის სახელად ლუდვიგი. სასაცილო ჯღერს ეს ლუდვიგი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ლუდვიგი აღვუსტროს სულაც არ არის ძალიან სასაცილო ფილტრი. ეს ლუდვიგი გახლავთ, შემო ბატონო, გახლავთ ეგეთი
უდიდესი ხუროთმოძღვარი ამ სიტყვის გადაჭარბები ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე მის ვან დერ როე ლუდვიგ მის ვან დერ როე აი ამ სწორედ მის ვან დერ როეს სახელი ლუდვიგი დაერქვა ამ ფილტრს ფილტრის ეფექტი მდგომარეობს შემდეგში თქვენს მიერ გადაღებულ გამოსახულებას ეს ფილტრი დაიყვანს მინიმუმამდე ფერის ინტენსივობას მინიმუმზე დაიყვანს და მოუმატებს დაახლოებით რაღაც 20-25% სინათლეს. გამოსახულება ხდება უფრო დრამატული, თუ შეიძლება ესე ითქვას, გამოსახულება უფრო მეტად, გამოსახულებას თქვენს მიერ შექმნას უფრო მეტად პრეტენზია იქნება დახვეწილობაზე, უფრო მეტად შეიძლება ითქვას პრეტენზია უშდება უფრო მეტ სიზუსტეზე, თითქოს აი ზუსტად აი ამის გაკეთება მინდოდა, აი ამას ეუბნები მაყურებელს, ვიდრე თქვა სხვა ნებისმიერი ფილტრი. რატომ მომოაჩეს ეხეს ლუდვიგი? საიდან აი ამ სახელის სახელწოდების ისტორია, საიდან იწყება და როგორ ხდება მისი მიწოდება მაყურებლისთვის და ლუდვიგის სახელის დარქმების დროს გამეცინა რომ წავიგეთ ხეს ყველაფერი, მაგრამ იმდენ სერიოზულად მიუძღენ ისინი ამ საკითხს, რომ ჩავთვალე საჭიროთ თქვენს გაგაცნოთ ეს ამბავი. არსებობს ეგეთი ფრაზა ხუროთმოძღვრებაში, რომელიც პირდაპირ უკავშირდება მის ვან დერ როეს. ეს ფრაზა გახლავთ less is more. ნიშნავს იმას პირდაპირად, არის პირდაპირ თარგმნა ცოტა რთული არის, პირდაპირ მნიშვნელობით ნიშნავს ცოტა არის ბევრი, მაგრამ გადატანით მნიშვნელობით, როცა თქვენ თქვათ ჩაოფიქრდებით, რას გულისხმობდა ეს ყველაფერი. ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ენაზე რომ ვთქვათ, სისადავე უფრო მეტყველია, უფრო თუ შეიძლება ითქვას მუშაობს, უფრო ბევრი შეიძლება, ბევრის მომცემი შეიძლება იყოს, ვიდრე საპირისპირო ვთქვათ, სიუხვე იმ ფერთა ამ შემთხვევაში, რომელიც თქვენ გადაწყვეტეთ რომ გადაგეღოთ. რა სისადავეზე არის საუბარი აქ? აი ამ ფრაზასაც, აქ თვითონ ძალიან საინტერესო ისტორია. მის ვან დერ როე მუშაობდა, ლუდვიგ მის ვან დერ როე ეს ახალგაზრდა იყო, მუშაობდა ისეთ დიდ არქიტექტორთან, პიტერ ბერენსთან, რომელიც გახლავთ ასევე გარკვეული სტანდარტის შემქმნელი, სტანდარტის დამდები, თქვათ მე-20 საუკუნის ხუროთმოძღვრებაში, და ეს ყველაფერი, ეს ფრაზა უკავშირდება აი ამ სახლს. ეს გახლავთ ცნობილი გერმანული ფილმის აეგის, თუ გაგიგიათ ეგეთი ფილმა, იმის იმ ხარხნის შენობა გავხავთ. აი ამის შენებლობის, ამის პროექტირების დროს ასისტენტად პიტერ ბერენს ყავდა მის ვან დერ როე, როდესაც მას დაავალა აი ამ ფასადს, რასაც უყურებთ, აი გრძივ ხაზზე, რაც არის აქ თქვა გასმული, აი ამ ფასადის დამუშავება. იდეა გეგმა მიცემული ჰქონდა, დაჯდა ახალგაზრდა მის ვან დერ როე, მაშინ იყო 21 წლის და წერს, რომ დახვატე უამრავი ნახატიო იმისათვის, რომ როგორ გადამეწყვიტე ეს ფასადი. ვერაფერს არ ხდებოდა, იყო მარტო სვეტები, მეტი არაფერი არ ყოფილა. როდესაც ეს ჩემი ნამუშევრები ვანახეო პიტერ ბერენსო, მან თქვა, პიტერ ბერენსმა უთხრა, ეს ყველაფერი ნამუშევრები ძალიან კარგიო, კარგად გიმუშავეო, ყოჩახი კარგი ბიჭიხარო, მაგრამო less is more, უთხრა მაშინ იმ ანუ მინიმალურით მაქსიმალური ეფექტის მიღებაზე იყო იქ მითითებული ეს ფრაზა. ეს, რასაც თქვენ ხედავთ, ეს საბოლოო პროდუქტი არის პიტერ ბერენსის მიერ შექმნილი, რომელმაც და აი ამ პროდუქტმა და აი ამ ფრაზამ მთლიანად განსაზღვრა მერე უდიდესი მე-20 საუკუნის ხუროთმოძღვრის მის ვან დერ როეს შემოქმედება. აი უცბად შეგახედებთ, რაზე არის საუბარი. აი ეს ააშენეს, ეს არის ცნობილი პოსტერი აი ამ შენობის, აი ესე გამოიყურება ეს შენობა ერთი მხრიდან, აი ეს არის მეორე მხრიდან, ჩემო ბატონო, ესეთი არის დღეს. ანუ მინა შემოიტანა და მთლიანად აი ამ დიდი კედლის ნაცვლად, რომელი კედლის თქვათ მიღებული იყო და რომელიც მიხედვით შენდებოდა ეს ყველაფერი, მინი ჩაანაცვლა. შეხედეთ რა სახე მიიღო ამ ფრაზით ინსპირირებულმა და შემდგომში აი მის ვან დერ როეს შედევრებს გაჩვენებთ რამდენიმეს, აი ესეთი გალერეა. ხვდებით ახლა რა კავშირი აქვს იმასთან, რაც იყო. აი ეს არის ნამდვილი, ისიც არის რა თქმა უნდა ნამდვილი, ძალიან ცნობილი
nimuși, meu sau cum spun, mă zic, e sari tipiuri, n-am dvili, ședevri, meu se sau cum nici, mi-am de vreo smie șefnuri, belni, stana mea de vreo nebis galeria, s-a dat aia spraza, lesismo, o la zic, argat mușaus. E spraza, gada ixa, tu și le vei tu ca să zalean snobul praza, zalean și la tine nebden, scoada sau context și am scoada pe aia, e și nebat, e seti. Ai să te am stil și, ai am concepții, am idei tale așa nebuli. Deci, ce tu să seamnă, ca să cuiri eu, i am bavit rom, ai am film, ai am filtri șefni zdros, concepția și Instagram, is autorul meu, am eu care se spraza, ga, se dat ludui, cum sunt deja, rodi să-ți razgeumne bine am filtri, tu ești filtri, snis, peris, intensiv, bas, rasa, ce ni re, prasa, ce ni iPhone, ni re, prasa, ce ni Samsung, ni gada, ni mursnis, im, peris intensiv, bas, rasa, camera, ahlaps, mobilul, camera, tahaps, minimum zeda, ram, randenimia teului procente, tu mă trebuie să ganate vas. Da, ich pneba, a izgan scoba, a gans scoba, s-a scuinat hedat. Memes mi s-a rehamet, abze, zeleba, tu ar șia dare, verhute, bitcoat, razi, ar iescu, apel, ghicep, tu șia dare, dat, quinton, gadați cu tot, rari, dar rogor, ar iescu, apel. Riștui smog, că vei hai istoria, mi s-a dat, istoria mog, că vei, mi s-a dat, rom, escola peri, șeileba, tamașat, șande, șeileba, zal, imidenat, ramdenat, zalian, iolat, hai, mi s-a dat, tomia, zalian, minimalul și rom, acci, deba, mi s-a dat, rom. Ესეთი გამოსახულება მიიღო, მაგრამ თქვენ ხედავთ, რომ ავტორებიც კი რამდენად სერიოზულად ეკიდებიან ამ ამბავს. დასკვნა შეიძლება გაკეთდეს აქედან იმისი, რომ დღევანდელ გამოსახულებაში, დღევანდელ ფოტოგრაფიაში, დღევანდელ კინემატოგრაფში შესაძლებლობები ძალიან დიდად გაიზარდა. ანუ პრაქტიკულად ყველაფრის მიღება არის შესაძლებელი, პრაქტიკულად ნებისმიერი გამოსახულების მიღება არის შესაძლებელი, ჩემზე კარგად თქვენს მოგეხსენებათ, საოცარი ფილმები გინახავთ. იმის ჩათვლით, მაგალითად Grand Hotel Budapest-ში, თქვათ ვარდისფერი კინო, გინახავთ ეგეთ როგორც არის, თქვათ, ხო? მაგრამ რაც უფრო იოლი ხდება გამოსახულების მიღება, უცნაურია, მაგრამ პასუხისგებლობა აი ამ გამოსახულების შექმნელის მატულობს. Am pasul cu zgâlul, tu când argaki slept, am spus, tu când unde da agi, tu când taus. Am de natat iolat irep, tamas, imdenat pasul cu zgâlul, ihat am gamus ahulebaze. Imdenat meti da picleba, meti șroma, kicep, tam gamus ahulebis mirebis tuizda. Upro actualul ihteba, anrigatia blesonis mi-e natcomit, ha vizdroze, am stat mașina, natcomit, da, ispraza o țaitka. Ar ne-a zis cu fotografia zi mașini sau barieri, cum spuneam, dremde, es praza ceva, am o sau o țetii la marto ce-mi tu se arată pe uriș tuis, mindar o tcăm tu se ați se gahtes, rom, ăla zi sudi foto e bio, șenio, care trebuie să ne-am băut, are pirveli atiata si foto, șeni pirveli atiata si foto, are ăla zi sudi, ai atiata si pirveli, ucă ragața are, anu, acrazia la părăchi, razumi și romazia, hoptevi sau bărbați. Merim, și unde și chidit, ca ce vreți să nu-i zic, am venit să-ți rapat câteva gadareba, nu atgerul prum merge mai zda pictit, să n-am tis de acest relax, ca de să avem relax. Anu, ac sau bărbați, care e maze, rom, aș gerga zome de, gerga ce, e praza mușa obst, rende, rende actualul, iar tu când am văzut, fotografia și da, minda, se vede așa, de ti s-am bărbat, scoze, ესეთი კარგი გასართობი, ასე თქვა თქვენ მობილურში იპოვით ძალიან იოლად, ამ გასართობის უკან ძალიან სერიოზული ხალხი დგას, ძალიან სერიოზულად ფიქრობენ და ძალიან სერიოზულ დატვირთვას აძლევენ სახელსაც კი იმ სათამაშოსი, რითაც თქვენ შეიძლება ძალიან მარტივად ერთობოდეთ. ეს გახლავთ ის რისი თქმას მე დღეს თქვენთვის მინდოდა, ეს გახლავთ ის რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი. D76 გახლავთ სტანდარტის აღნიშნული არა მხოლოდ ფოტოქიმიაში, არამედ ეს არის უკვე გადაიქცა კულტურულ მემკვიდრეობად, რომელიც მე ჩემთვის აღნიშნავს გამოსახულებას, რომელიც იყო სანიმუშო, თუ შეიძლება ისე თქვას, იმდენად რამდენადაც ეს სტანდარტი იყო სანიმუშო, ათვლის წერტილი, ეგრეთ წოდებული ნოლი, თუ შეიძლება ითქვას, საიდან ჩვენ აქედან ავითვლით. ეს არის ერთ-ერთი პირველი პუნქტი თქვენი მომავალი შედევრების შესაქმნელად. ანუ ამას უნდა აკმაყოფილებდეთ. აი ამ ენაზე უნდა საუბრობდეთ. აი აქიდან უნდა იწყებდეთ, ვთქვათ, ათვლას. პირველი 10000 ფოტოს შემდეგ. აი ეს არის დასკვნა.
76-დან ლუდვიგამდე. Arapiri ar trebui bătitcos, arapiri bătitcos treizeci trei alips, magram Mainz sau baria care imaze rom meti pasucuz geblobit, meti interesit, meti tcuat gazrebit, miut gat rogot, chuen srogot, chuen scuia, cum soprul cu domnul meu cu drăba, sau cu ge naționalul meu cu nebas, cu ge azrit sa garax, chuen cu domnul meu cu drăba, Visalot bevri, bevri davat valirot, bevri nahot, imisatvis, rom, tkveni povod, tkveni tavi, tundac amkhelonebashi. Rogorc maqurebelma tundac, da aramkhol tvat fotografma. Da tkven itsodet zustat ra moqtsont, rato moqtsont da ra ar moqtsont da rato ar moqtsont. Imitorom ay amis ukan ramdenatats kidev imeore da agar shegatsqent tavsamit, ramdenatats iol produsul nu este atât mai sustan goniat, sunt când găsesc săcme, am însu când zălin serioșul își romare ce a devul. Ai sule sigur, este cum am spus, dragi studenți, îmi spun doar, tu cât trebuie găsesc, ți-am unevit găsesc pe pasos. Zălin Carki. Armogit Gent Gadacemas, Kuchis Academia.